ეგ ახლა ვართ მაიკო გურაბანიძე, კომპანია ინდუსტრიის თანადამფუძნებელი და პროდაქშენის ხელმძღვანელი. მე ვფიქრობ, რომ ემოციებს ვმართავ, ვცდილობ ყოველ შემთხვევაში, არ ვიცი რამდენად გამომდის და ყოველ დღე ვფიქრობ, როცა ვთქვათ, მივდივარ ჩემ გუნდთან, მე მათთვის ვიყო მოტივაცია და რაღაც ენერგიის წყარო, რომელიც მათში, ვთქვათ, საქმის კეთების მაღალ სურვილს გააღვიძებს. კი, ყოფილა შემთხვევა, როცა შეხვედრაზე მივსულვარ ბიჭებთან ერთად და ჩემთვის ხელი არ ჩამოურთმევიათ. რაღაცნაირად ამ მოცემულობასაც მერე იღებ და ფიქრობ, რომ ეს მათი პრობლემაა, მათ აქვთ ეს შესაცვლელი და აქ ამით მე არ უნდა დავზიანდე, იმიტომ რომ მე ვიცი, ვთქვათ, ჩემი ადგილი, ჩემი სივრცე, მაგრამ ხო, ვუსურვებ მართლა ჩვენ გარემოს, რომ ქალების აღქმადობა ყველა სფეროში იმ ხარისხში იყოს, რა ხარისხშიც ვიმსახურებთ, ამას გულწრფელად ვიძახი, იმიტომ რომ ყველგან ქალი ძალიან ძლიერ გარემოს ქმნის, სადაც არ უნდა მოხვდეს. ქალი მართავს ძალიან ძლიერი ფრაზა არის ჩემთვის. მე გულწრფელად მჯერა, სადაც ქალს გარემო ეძლევა, რომ მართოს, ქალს შეუძლია უმაღლესი ხარისხით მართვა.